ახალგაზრდა ადვოკატების ინიციატივა ორგანიზაცია თვითმართველობას ლიფტებით მომსახურების ახალ სისტემას თავაზობს. კერძოდ, მოსახლეობას საშუალება მიეცეს მგზავრობისას ლიფტით მომსახურების საფასური მეტრომანის ბარათებით გადაიხადოს. მათი თქმით, მსგავსი სისტემა უფრო მოსახერხებელი იქნება. თბილისის მერიაში კი აცხადებენ, რომ ლიფტებით მომსახურება კერძო კომპანიების პრეროგატივაა. თბილისის მერია პასუხისმგებლობას ირიდებს და მიუთითებს, რომ პასუხისმგებელი არიან ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობები, ხოლო მეორე მხრივ მიუთითებს, რომ ბიუჯეტიდან გადახდილია გარკვეული რაოდენობის თანხა. ეს საკითხები ბუნდოვანია და ეჭვს იწვევს. ნებართვები და ლიცენზიები შემოვიდეს ამ კომპანიების მიმართ. ასევე მოხდეს სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაზღვევა და ერთი ევროპული სტანდარტის ყველაზე მთავარი, რაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, არის ის, რომ მოსახლეობას საშუალება მიეცეს მეტრომანით ისარგებლოს